2023 წელი. Გილოცავთ ძმებო და დებო 2023 წელს. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, მხნეობას, ბევრ ფულს, ადგილზე არ გაჩერებას, ცოტა მუშაობას და კიდე ბევრ ფულს. პირველ რიგში გისურვებთ ჯანმრთელობას, გამძლეობას და მხნეობას. Რაც შეეხება 2023 წელს, მეც ფაქტ თქვენთვის ერთი პატარა საჩუქარი. ვათამაშებ iPhone 13 და პრიზები გვექნება მეორე და მესამე ადგილისთვისაც. ჯერჯერობით ჩვენ დებილებმა ვერ მოვიფიქრეთ, ამაში უნდა დაგვეხმაროთ თქვენ, დაგვიწერეთ კომენტარებში მეორე ადგილზე რა გაჩუქოთ და მესამე ადგილზე გასულს რა გაჩუქოთ. შეგმენით გვერდი და 8000 კაცი როცა აღგროვდებით, პირველი 8000 კაცი შეძლებს გათამაშებაში მონაწილეობის მიღებას. უბრალოდ საჭიროა რომ დალაიქოთ ჩვენი Facebook გვერდი, დააფოლოვოთ ჩვენი Facebook გვერდი, იაქტიუროთ პოსტებს და 8000-ნი როგორც კი აღგროვდებით, ეგრევე გავათამაშებთ iPhone 13. დღევანდელ ვიდეოში დავარეაქტებთ ძველ ჩემ თავს, ძველ ზიპერას და დავარეაქტებთ ძველ ვიდეოებს, რომლებსაც ვეღარასდროს თქვენ პირადად ვერ ნახავთ, იმიტომ რომ გავაჯმეინებ ამ ვიდეოს მერე ძველ ვიდეოებს. მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია ზიუპერი. ალბათ ინტროდან გამომდინარე, უკვე მიხვდით რაშინ არსის ვიდეო გველი. ამის მერე ბიჭო, ვიღაც პროჭები გამოხტებიან ცხვირის ოპერაციის მერე, მიწერდნენ, ძალიან დიდი ხანი მიწერდნენ, რომ ჩვენო ცხვირის ოპერაციაო არ უნდა გაგეკეთებინაო, ძმაო. იმენა კონდახივით მაგ ცხვირი. რა ის ცხვირის ოპერაცია არ უნდა გამეკეთებინაო? დღეში მოგვემატა 2100 გამომწერი. 7 დღეში 2100 გამომწერი ძალიან ბევრი არ ცუჩი. ამ პერიოდისთვის მით უმეტეს 11000 გამომწერი მყავდა და მაშინც. ამ პერიოდში ისე რაღა დავმალო და თავი მეგონა რაღაცა, უაი ძალიან პიზდეცი. 11000 და თავი მეგონა შეიხიბოს. და ვაპირებდი 10000 special, ანუ 10000 გამომწერზე რომ დამედო რაიმე specially. აპირებდა რომ რაიმე special. ეს მინდოდა უცებ რაღაცას ვიტყვი და ეგრევე ისევ გავაგრძელოთ. ნახეთ, ეს შკაფი, ეხა სადაც მოკლედ კომპიუტერი დევს, ხო? აქ დო ეს შკაფი. ანუ რეალურად კომპიუტერი ქონდა აქ. ანუ კომპიუტერი იდო სადაც ეხლა დევს შკაფი და მაშინ სადაც ეხლა არის კომპიუტერი, მაშინ იდო აქ შკაფი. ცოტა ვიჭერი, მაგრამ მე მგონი მიხვდით. ხო, ასე. პირველი კომენტარი არის აქ best youtuber pin me. გეგი მოკითხვა ძმაო, აქეთ. ეს იყო ჩემი სკოლელი ბიჭი, ჩემზე სავარაუდოდ 3 წლის პატარა და მაგ პერიოდიდან რაღაც მასაფორტებდა. ეხლა ვერ ვიტყვი რომ მიყურებდა და ჩემი ვიდეოები ევასებოდა, შეიძლება ვაფშე არც ევასებოდა, მაგრამ პროსტა იმის გამო რომ სკოლელი ვიყავი და რაღაცას ჩემპონში ვჩალიჯობდი და კომენტარებს მიწერდა ხოლმე და მახსოვს რომ ყველა ვიდეოს უყურებ. და სკოლაში იყო ბევრი ბევრი ეგეთი იყო, მაგრამ ბევრი იყო რომ პროსტა მე кайფებოდნენ და მე გადა ვაფშე ვისეგონა რომ რაი 140000 გამომწერს მე აღწევდი ხო არა. პროსტა ესეთი ბიჭი ჩები ძალიან ბევრი იყვნენ სკოლაში და კომენტარებს მიწერდნენ სკოლაში, რაღაცებს მეკითხებოდნენ. კიცოთ ცოტას მეღადავებოდნენ, მაგრამ რა მნიშვნელობა, ხომ ასაპორტებდნენ, ბრატ. მადლობა გეგი ძმაო, შენ ხარ ნამდვილი კაცი. Fuck haters. და მე და რატო კითხულობ ამ ყლე აქცენტით? რატო სკოლაში როსანი იყავი? რა ის fuck hate. Fuck haters. რა haters? შენი პიდა. რა haters? და მე დავპინე, იმიტომ რომ გეგის ვიცნობ, ძალიან მაგარი კაცია და ye boy fuck haters. დეზერტი გლით კარგად თამაშობ. ამიტომ კი გადავიღებ აუცილებლად. ამიტომ კი გადავიღებ აუცილებლად. გაჯი! მონტაჟი ნახე რა დონეზე მაქვს აყვანილი, ბრატ. ნახე? იმიტომ რომ პირველი გეგი. ნახე რა მოხდეს? წკა. განდონა ბავშვი, მოიცა ონლაინში კი განდონა ბავშვი არის ზიპერი. ამას ვეუბნება ლუკა. გაჟე, აშიც რა პიდარასტული მაგ. ეს რა არის? ბიჭო, სოგეი, ბრატ. ცხვირი რა მჭირს, ბიჭო? ვინც მე ცხვირი გამიტეხა შეგეცი ტრაქში. ვინ გამიტე, ვიღაცამ გამიტეხა, იმიტომ რომ ბავშვობაში ასეთი არ დაბადებული ვარ, რა ვიცი. ასეთი ცოტი არ ვიყავი, ბრატ. ბავშვობის ფოტოები ნანახი მაქვს. ესეთი მე რო დაბადებულიყავი, გამიტე, რა ვიცი, ჩემები მომკლავდნენ ალბათ. მე რე გამიტეხე, ეს და მე რა ჩემებმა რა ვიცი, უკვე 10 წელია ხა შვილი რო გიყვარს, მე რე ძნელია უარის. სულ რო პიდარასტი იყოს. არი ხარ ზიპერ ძმა. Thank you dude. სადა? სადა ის ყლევი? სადა დედის ტყობ? ოპ,
Late forever. Vegarastros, vegar miagnept am videos. Ești copt irveli video. Omelit ai cuella zemet adgavarda daje balbat poma vali am videos gadare bidan irtitz lismerets am videos recordi vera perva am cheers. Vera perma ver moxna am videos recordi. Voda caroci un aho tra video. Am deri paciari e harmat per chans. Aret? Bavșo bida, idarastu. Samașkepshi, shemobcha peghi sparsva. Eta shevet. Es raqleoba ma. Tsia bicho oposishili. Qela pers tavi daanebe fantam botli dghemdi rato ver shetsvala. Gai, dro gavida me shevitsvale ragatsa kharisxi da ukhveze. Ragatseps tsilop 2023-shi kide magis tkoma damavitsqda. Zan male iset proekts kanvakhortsielebt, romelis vitsi zustad vitsi da dartsmonobuli varo tkuens zan dagevasebat, ra. Da zustad vitsi ro 2021 tslis qvelaze magari proekti ikneba YouTube-s. Ai chemi sitqva da imakhsoret da ro gavaketeb mere es video amochet da ragatsa editebi da teslobebi gaaketet TikTok-ze, rats gakhasiat. Au logi romelis chexeba timerebtan erta tamars metki kho da dadga dghe romelta am tsqenia martla. Baki daganakhebt win tamashobs da win monatsilobs. Ra. Zegi megobrebo khurdebit. Ra, ra, erti tsuti ra gavakete, ra. Daganakhebt win tamashobs da win monatsilobs. Ra. Ra. Let megobrebo meore ikneba jorba, mesame ikneba zuka da meotkhe ikneba me. Jamshi gvekneba videos gareshe mezmebo aseti ar qopilor martla. Ekhvezebit da mijeret ra. Martsa ar qopilvar aseti da ისევ ბათუმელი გიოვიყავი რომელიც სკოლაში იყო ჩვეულებრივი და არავისთვის უცნაური არ იყო გეხვეწებით დამიჯერეთ გთხოვთ შემდეგი ვიდეო არის ზუსტად 1 წლის შემდეგ 2018-17 წლის ვიდეოა ვინ მომაკითხა ღამე 5 საათზე კონცერტი ბათუმში with გრიგალა დან დურექს ყველაზე თესლი არომატი ვეჭალი გრიგალა ისეთი საწაც ნემსით გახრეთ და და მე უნდა შემეტენოს რაღაცა Cel vin unda shegeteno sheu patro. Patara zipera gaich. Es raqleoba michiraus khelshi bijo. Raqlewar amit davdivar kuchashi bijo. Avai mkhunusurpul. Imdenad arviqavi am gadagebis ragatseebshi ganvitarebuli ro es megona, anu khelshi dasha dasaceri ro tripodi tu rasedzakhian. Ega igivia rasats mevaketeb ro amit viaro kuchashi. Anu ega mteli kamera ro davaqeb amaze da ese ro gadavi. Vai medigala. Ai ai zakmita. Dacă ați ajuns. Ak ak medanik am periodchi viqavit ranairat vitsi 1000 gamuzerit gamastrebda mere ragatsa 1000 gamuzerit gavastreb mere 5000-it gamastrebda mere ragatsa 2000-it gadavastrebdi da ase viqavit da kuchashit ziritadat ro davdiodit da bavshobi ro gtsnobdnen ai pirlveli eg momenti iqo ra jer ambobnen vigatsis sakhels magalitad grigas sakhels da anu imdenade euforiashi iqnen ert-erti matgan dan an grigalati an ziperati ro mere magalitad metu მიცნობდნენ პირველ სულ ეკითხებოდი რომ იმას ვერ ცნობდა უეჭველი ანუ გრიგალასაც ცნობდნენ რა ძალიან კაი პერიოდი იყო გრიგალა როდის იყო იმენა პრაიმში როცა თმები აი ესე ქონდა რა აქ აპარსული და აქ მაღლა შეკრული პიზდეც პერიოდი იყო რა გადაიღე რა გადაიღე რა ა აქ ამ დროსაც ეზარებოდა ბიჭო მე მაგარი ვლოგერი ვარ მაგარი ვლოგერი ბიჭი ვარ გონიოშია გონიოში გადასვლა გამოსვლა რამდენი ხანია უნდა მე სამდე და 50 წუთი არ უნდა გონიოში წახლა ვარ ბრადა წუთი გადავდი ორ განო გონიო იქეთა თუ აქ აი რაყლეო ვიდეოს რატო ჩავსვი ეს ვიდეოში ხალხს ყლეცი არ კიდი ახ ეს ლაპარაკები რა ხი ბიჭო ვიდეო მთავრდება და ამ დიალოგით მთავრდება ძმა 25 წუთის წინ მითხრა რა ბიჭო ხალხს არ ვამშვიდობენ მაგი ლოცავ ყოროგო ხარ სო კიდევ ერთხელ გილოცავთ 2023 წელს პირდებით რომ 2023 წელი ჩემთვის და თქვენთვის ერთად იქნება საუკეთესო წელი. იმიტომ რომ წელს განვითარდებით ყველაზე მაგრად. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. დიდი ხო, Facebook page-ზე iPhone 13 ვათამაშებ, iPhone 13 და ძმაო დაგვაფოლოვე Facebook გვერდზეც. და დალაიქეთ ჩვენი Facebook გვერდი. იქ და დაიდება TikTok-ის ვიდეოები, ვიდა საუკეთესო ვიდეოები მოგწერეთ და მოგწერთ და კომენტარებში რომ რაღაცას დაგვიწერთ, უეჭველი გიპასუხებთ და ანუ იქ უფრო ვიდუჟენიებთ ერთმანეთთან, უფრო სიამტკივილობაში და სიახლოვიში ბრატ. თქვენთან ერთად იყო ზიპერი, მარა შეცვლილი, რაც ყველაზე მთავარია, დაგიბრუნდებით მომავალ ვიდეოში. გაჩი!